პატარა მოკლეს ჩავაქსო რა. ჩააქსოვეთ. ჩააქსოვეთ. გურიაში ხდება ერთ სიტყვის ეს ამბავი, ერთი იძახის, რომ ჩემმა მეზობელმაო ბავშვს იმხელაზე დაუკვირაო, რომ შიშისგან ოთახი მეც დავალაგეო. ბარემ მეც ვიტყვი ბარემ რადგან პატარა მოგვცემს უფლებას. რადგან გური აი ესეთი სწრაფი ანეკდოტებია, რა ძალიან მაგარი. იმით მოყევი. გურული კაცისი გახდა ნაბეტანი გლახად. და კობა ბარათელი გასწავლიდა მაგ ანეკდოტს. კობა, ჩემმა კობა. მაგის ანეკდოტებშია ძირითადად სასწრაფო, ავად გახდა. აი ზუსტად ეგეთ რაღაც არის, გახდა გლახად და გამოწერის დღე არის, უნდა გამოწერონ ეხლა ეს კაცი და ექიმმა დაუნიშნა რამოდენიმე წამალი. დიახ. ჰა? ეხლა ექიმს ეკითხება, რომ ექიმო, აი წამლებიო, დღეს საღამოს დავლიო თუ რა ვქნაო? დღეს დალიო, ექიმი ეუბნება საღამოს და თუ გადარჩებიო, ხვალ საღამოსაც მიაყოლე შენ გინდა შეგ.